Idumalis Stumari პროექტი, რომლის მიხედვითაც საჭარის ტურიზმის დეპარტამენტი სასტუმროების კვების ობიექტებისა და ტურისტული სააგენტოების შემოწმებას ახორციელებს და დასრულდა. ტურისტული სეზონის განმავლობაში სულ 150 ობიექტი შემოწმდა აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის უფროსის თქმით, კვლავ პრობლემატურია სერვისის ხარისხი. Სწორედ ამ მიმართულებით აპირებს ტურიზმის დეპარტამენტი სამუშაოების წარმოებას. Idumalis Stumari უკვე მეორე წელია ხორციელდება. გასულ წელს პროგრამით მხოლოდ სასტუმროები და კვების ობიექტები შემოწმდა. Წელს პროექტს ტურისტული სააგენტო ებიც დაემატა. Თამარ კაიკაციშვილი აღნიშნავს, რომ გასულ წელთან შედარებით რეგიონში სიტუაცია მკვეთრად არის გამოსწორებული მენეჯმენტისა და სერვისის მხრივ. პროექტის განხორციელებას მომავალ წელსაც გეგმავენ. Idumalis Stumari წელსაც ჩატარდა აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის მიერ. Idumalis Stumaris პროექტი წელსაც განხორციელდა აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის მიერ. ჩვენი კვლევის ობიექტი იყო 150 ტურისტული ობიექტი, ეს გახლავთ განთავსების ობიექტები, კვების ობიექტები და ტურისტული სააგენტოები. გვაქვს სურათი, რომლის მიხედვითაც ჩვენ სარეკომენდაციო ნაწილს წინადებებისა შევიმუშავებთ და ვთავაზობთ დარგის წარმომადგენლებს ტრენინგების კიდევ ერთ ციკლს, რომელიც მიმართულია სწორედ იქეთკენ, აი ეს ნაკლოვანებები, რომელიც ამა თუ იმ ობიექტში და ზოგადად სფეროს გააჩნდა, აღმოიფხვრას, გაუმჯობესდეს.